18 წლის წინ ისინი უგზო-უგლო დაკარგულები გახდნენ, დაუტირებელი, უსაფლავად დარჩენილები. Მადლობა, რომ ჩემი ახალგაზრდა უდროო დაკარგული შვილი არ გავიწყდებათ. Თვრამეტი წელი გავიდა. Შვილები, თქვენი თვალშეულები შვილები დაიზარდნენ. Თამუნა უკვე სტუდენტია. Როგორ აინტერესებს, როგორი იყავი? Iki isev gelodeba. Qolas didi madloba moçvebistvis, chveni mitsvalebulebis gaxsenebistvis. Tkven me sitotskhlis khalis damibrunet. Atesxres 91-92 წლების ქართულ ოსური. 1992-93 წლების ქართულ აფხაზური და 2008 წლის საერთაშორისო შეიარაღებული კონფლიქტების შედეგად საქართველოში დაახლოებით 2000 ადამიანი ითვლება უგზო-უკვლოდ დაკარგულად. Შალვა დადიანის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში ახალგაზრდა ფსიქოლოგთა და ექიმთა ასოციაცია ქსენონის, წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის დელეგაციისა და ფონდი მოლოდინის მიერ ზუგდიდში უგზო-უკვლო დაკარგულთა საერთაშორისო დღე აღინიშნა. Დღეს იყო მცდელობა პატივი მიგვეგო უგზო-უკვლო დაკარგული პირებისათვის. Თუმცა ისინი არ შეიძლება ჩაითვალონ უგზო-უკვლო დაკარგულებად. Მათი სახელები ძალიან კაფიოდ ჩანს და გამოჩნდება საქართველოს ისტორიის ფურცლებზე. Ახალგაზრდა ფსიქოლოგთა და ექიმთა ასოციაცია ქსენონი შეეცადა ეს ღონისძიება ყოფილიყო თბილი და მთავარი მესიჯი ჩვენი ამ ოჯახების მიმართ არის თანადგომა, პატივისცემა იმ ტკივილისა, რომელთაც ისინი ცხოვრობენ, იმ გაყინული მოლოდინისა, რომელთან ერთად ცხოვრება საკმაოდ რთულია, მაგრამ ისინი ამას ახერხებენ და ჩვენ კიდევ ერთხელ ადასტურებთ ჩვენ პატივისცემას, ჩვენს პოზიტიურ დამოკიდებულებას ამ ოჯახების მიმართ და უგზო-უკვლოდ დაკარგული პირების მიმართ. Შეფასებისთვის ალბათ იგმარებს ჩანაწერთა ციკლში არსებული ჩანაწერები, რომლებიც ნათლად ამბობს იმას, თუ რამხელა შვება და თანადგომა გამოიხატა ამ შეხვედრით ყველა იმ ადამიანების მიმართ, რომლებსაც ოჯახის წევრები ყავდა დაკარგული და რომლებსაც ეს ტკივილი აწუხებს უკვე ძალიან დიდი ხანია. Და ამიტომ მე მინდა დიდი კმაყოფილება გამოვთქვა თვითონ ამ იდეის გამო და ამ დღის შეხვედრის ჩატარების და ორგანიზებისთვის დიდი მადლობა გადაუხადო არასამთავრობო ორგანიზაცია ქსენონს, ასეთი ბრწყინვალე დღესთვის. ღონისძიება მიზნად ისახავდა
საქართველოში საუმარი მოქმედებების დროს უგზო უკლო დაკარგულ პირთა ხსოვნის უკდავყოფასა და მათი ოჯახების მხარდაჭერას, მოსახლეობის, ხელისუფლებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების ცნობიერების ამაღლებას იმ შედეგებთან დაკავშირებით, რაც ადამიანის გაუჩინარებას მოაქვს ოჯახებისთვის. Am დღის აღნიშვნა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი საზოგადოებისათვის, რადგან სამწუხაროდ საქართველოში ეს პრობლემა ძალიან მწვავედ დგას. Უგზო უკლო დაკარგულთა ოჯახის წევრებმა უნდა იცოდნენ იმ ადამიანების ბედი, ვინც აკლია მათ ოჯახებს. ძალიან მნიშვნელოვანია ასე დროს ეს ოჯახები თავად ამხნევებდნენ ერთმანეთს. ღონისძიებაზე ასევე წარმოდგენილი იყო წითელი ჯვრის ეკონომიკური უსაფრთხოების მიკროგრანტების პროგრამის ბენეფიციართა პროდუქცია. Სხვა ოფიციალურ პირებთან ერთად შეხვედრას დაესწრო სამეგრელოში მცხოვრები 80-მდე ოჯახი, რომელთა ახლობლები დღემდე უგზო უკლო დაკარგულებად ითვლებიან. Tu tău uitzcari ikneba. Imi toro, dghes aghinishna zugdichi. Ugzoklo dakargulta saertashoriso dghe pirvelad aghinishna da miemas mivesalmebi. Chemi emotsia zalyan didia. Imitom roba rom me mak ugzoklo dakarguli teli ojakhi tsevrebi, deda, sidzebi da ase shemdik, bizashulebi. Გაუჩინარებული ადამიანების ნათესავები განუზომლად იტანჯებიან, ცდილობენ რა გამოარკვიონ თუ რა ბედი ეწიათ უგზო უკლო დაკარგულ ადამიანებს. Კენდერჩი შორი საზედაც შორი და როგორც კარჩი აგურის ქალებს კონდათ ქერათმა და ყელიბროვის მეკპირდებოდით რომ დავბრუნდები რომ თქვენი თმები დამაბრუნებენ მაგრამ დღეები როგორც ქურდები ჩემ შეპირებას ანადგურებენ და სადმე ტყვია თუ გააციებს ფულ საშინელი განადგურებით თქვენ მაპატიეთ ო მაპატიეთ დანაშაული არ დაბრუნების ხის 30 აგვისტოა უგზო უკლო დაკარგულთა საერთაშორისო დღე მოგესალმებით და უპირველესად დიდ მადლობას მოგახსენებ თითოეულ თქვენგანს დღეს აქ ამ ტკივილიან შეხვედრაზე მოგზანებისთვის. ეს უდიდესი თანადგომა და პატივის მიგებაა საომარი მოქმედებების დროს უგზო უკლოდ დაკარგულთა მიმართ. მათი ოჯახებისადმი, მათი დედებისადმი. Მათ არ შეიძლება დაკარგულები ვუწოდოთ, ერქვათ, პირიქით. ისინი ყველაზე ნათლად შანან ისტორიის გზაზე. Დაკარგულთა შორის დაღუპულთა სულებს ხომ ყველაზე მკაფიო ნათელი ადგათ. Დიდება მათ უხვთან სახელებს. უგზო უკლო დაკარგულთა ოჯახების მდგომარეობას ვერავითარი მატერიალური ანაზღაურება ვერ განაფარავს.
და გადაწყდა ისევ ეს სულიერად შევებსო ჩვენ. Სულიერად შევსება ამ შემთხვევაში ამ ოჯახებისადმი თანადგომას, დახმარებას, პატივისცემას ნიშნავს. Პირველი ხში ეს როგორ გვესმის ჩვენ. Ძალიან ხშირად, როდესაც მშობლებს ხვდებით, ისინი გამოხატავენ მოღვაწეობას, თქვენ წარმოიდგინეთ ხელისუფლებისადმი, საერთაშორისო ორგანიზაციებისადმი და ცალკეული პიროვნებებისადმი და მათი შვილები, ძმები, მამები, მეუღლები, ქმრები, ასე დავიწყებულები არიან. ეს დავიწყების დეფიციტი ჩვენ გვინდა აღმოვხრათ, გავაქროთ. Ძალიან ხშირად, მშობელმა არც კი იცის, სად არის, როგორ, რა ვითარებაში დაეკარგა მას შვილი. უკვდავყოფა, ხსოვნა, მოლოდინი, იმედი, ეს დარჩა მშობელს. ახლა წარმოიდგინეთ ასეთი მდგომარეობა. Არავინ არ ახსენებს, მათ მიმართ დამოკიდებულება არის, თუ შეიძლება ითქვას, უყურადღებო საზოგადოების მხრიდანაც. Აი ჩვენი ღონისძიება ეს დღევანდელი. Ასეთი ლამაზი ღონისძიება და იქ, სადაც და დღეს ყველგან ტარდება 80-ზე მეტ ქვეყანაში მსოფლიოში, ყველგან არის ერთადერთი მოთხოვნა, ხარში დაუდგე, თანადგომა გამოუცხადო, გახსოვთ ეს. Ვინ არის უზრუნო დაკარგული პირი? ეს არის პირი, რომელიც არ ცოცხალთა სიაშია და მწვანებულთა სიაში. Марто зугдичи განიშნება 127 უზრუნო დაკარგული და მთელს რეგიონში, ამ რეგიონში 300-ზე მეტი. Განის რაიონიდან 95 წელში გადმოასვენეთ თბილისელი ჯალაბაძე და იქ ალექსეევკა ასე ქვია იმ სასაფლაოს მოსაფლავებთ და დღე არის დაახლოებით 4 საათი და მამა გიორგიმ თხოვა რომ მომიტანონ სკამიო. Მოიტანა სკამი, დადგა და ხალხო ეს მიმართ, ხალხო მე დღეს ბედნიერი ვარ, შვილი ვიპოვე. წარმოგიდგენია, იპოვა გარდაცვლილი შვილი, მაგრამ რატი მას საფლავი თავისთან მომნახა, ის ბედნიერად ჩათვალა თავი. მინდა სიხარული თუცკერი, რომ მოდის სხვა მშობელი და თავის შვილის საფლავს უვლის, მეც მინდა ასე მოვარო მას. დღეიდან მე ვფიქრობ ამ სერიან და ლამაზ ღონისძიებას, როგორც მე თქვენ გითხარით, საფუძველი ჩაეყარა ზუგდიდში და მე დარწმუნებული ვარ, ვინც არ უნდა იყოს აქ, თქვენი საზოგადოება, ზუგდიდის საზოგადოება, ამას ასე კარგად, გულიანად, გულისხმევით მოეკიდება და უფრო ახლო დაუდგება ჩვენს ოჯახს. მე მიმაჩნია, რომ ჩვენ ერთად ნამდვილად გავაკეთებ იმ დიდებულ საქმეს, რომელსაც ჰქვია თანადგომა, დახმარება, ყურადღება, უკვდავყოფა, ხსოვნა, იმედი და მოლოდინი. დიდი მადლობა. 2010 წლიდან ახალგაზრდა ფსიქოლოგთა და ექიმთა ასოციაცია ქსენონი წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის ფინანსური მხარდაჭერით ახორციელებს პროექტს „უმში უგზო-უკვლო დაკარგული ოჯახებისთვის“. პროექტის სახელწოდებაა „უგზო-უკვლო დაკარგულთა პირების ოჯახების თანადგომა“. ასოციაცია ქსენონისთვის ადამიანის თვითგაგების, საკუთარ თავზე წარმოდგენის, საბაზისო პოზიციებისა და ქცევების შესვლის უზარმაზარი შინაგანი რესურსები გააჩნია. ეს რესურსები ფსიქოლოგიური თანადგომის ადეკვატური კლიმატის პირობებში შესაძლებელია გააქტიურდეს. Სწორედ ამიტომაც ახალგაზრდა ფსიქოლოგთა და ექიმთა ასოციაცია ქსენონის ძირითადი გუნდის მთავარი ორიენტირი, მთავარი მიზანი ამოცანა გახლავთ თანადგომა პოზიტიური ცვლილებებისთვის. Socialuri mușaki, psihologi და იურისტი სწორედ ამ მიზნის ირგვლივ არიან გაერთიანებული და ორიენტირებული. Ძალიან მნიშვნელოვანი იყო პოზიტიური ცვლილებების მისაღწევად იმის იდენტიფიცირება და გარკვევა, თუ რა უწყობს და რა უშლის ხელს ამ ცვლილებებს. შესაბამისად, 2010 წლიდან წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის ფინანსური მხარდაჭერით ჩვენ დავიწყეთ საპილოტე პროექტის ორგანიზება, განხორციელება, რომლის მიზანი სწორედ დევნილთა ოჯახების, უგზო-უკვლო დაკარგულ პირთა ოჯახების პრობლემების იდენტიფიცირება გახლდათ. დღემდე პროექტი განვითარდა, შეიძინა სხვადასხვა კომპონენტები. ყოველ პროექტში
დაწყებიდან დღემდე ჩვენ ვცდილობთ მოусმინოთ თითოეული ოჯახის ისტორიას, მათ სირთულეებს, მათ შიშებს. Ჩვენთვის მნიშვნელოვანია გავიგოთ ოჯახების საჭიროებები, როგორ უკავდებიან ისინი პრობლემებს, რა საკეთებენ და რა გაუკეთებიათ, რა იციან დაკარგული ნათესავის შესახებ, ან რა ინფორმაციას ფლობენ მათზე ორიენტირებული სერვისების თაობაზე. ჩვენთვის მნიშვნელოვანია დავეხმაროთ, დაიბრუნონ მათ ნორმალიზების განცდა, დაუბრუნდნენ სოციალურ რეალობას სოციუმს, განაგრძონ ყოველდღიური საქმიანობა, გააზლიერონ ურთიერთმხარდაჭერა და უსაფრთხო ორმხრივი თანადგომა. Proiecti, როგორც გითხარით, მრავალკომპონენტიანია, ის მოიცავს ისეთ აქტივობებს, როგორიც არის ხსოვნის საღამოები, ბინაზე ფსიქოლოგიური და ფსიქოსოციალური ვიზიტები, მხარდამჭერი შეხვედრები, იურიდიული სესიები. Ასევე გამართულია რეფერირების სისტემა, რომლის საშუალებითაც ოჯახებს შესაძლებლობა აქვს მიიღონ ისეთი სერვისები, რომელიც ცდება, ასე ვთქვათ, ასოციაცია ქსენონის პროექტის ფარგლებს. Დღემდე მოცულია 106 ოჯახი, ბევრად უფრო მეტი ოჯახის წევრი. Მინდა გითხრათ, რომ გაიზარდა თვითმომართვის შემთხვევები, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ პროექტი მნიშვნელოვანია, პროექტი საჭიროა და ჩვენ იმედი გვაქვს, ის კიდევ უფრო გაფართოვდება და მოემსახურება ამ ოჯახების კეთილდღეობას. Მე ყველას გუნკერძე ვხედავ, რომ უბრწყინავს ეს სიმბოლო, რომელიც დღევანდელი დღის სიმბოლოა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყველას კარგად გვესმის, რომ ეს არის სოლიდარობის სიმბოლო თქვენ მიმართ, იმ დაკარგული პირების მიმართ და იმ ტკივილის მიმართ, რომლითაც თქვენ წლების განმავლობაში ცხოვრობთ. დიდი მადლობა. ეხლა კი წარმოგიდგენთ ფონდი მოლოდინის საქმიანობის ამსახველ ფილმს, დოკუმენტურ ფილმს, რომელიც 2005 წლამდე საქმიანობებს ასახავს. Დაიწყო ნაფსისა და შოლტის მეთოდით აღმცხოვრები ხალხის დამუშავება. Აღუვებდა შუბს მოძმაერებს შორის, რათა შემდგომში გამშურებლად მოვლინებოდა მათთა ცირე ერებს ძლიერი რუსეთი ეღიარებინათ ბარბალძალა. Და დაიწყო ძმათა მკვლელი უგუნურიუმ, ერთიანი საქართველო დაგვწმასთან, ობლის დაკერებულ კალთას დაემსგავსო. მისედება ბრალი ამდენ უდანაშაულო სისხლის ყურაში. Გაგრის ბრძოლებში დაკარგული ბიჭების დედებს ეგონათ, რომ მარტო მისი შვილი იყო დაკარგული. Თითოეულს ცალ-ცალკე აკლებული ჰქონდათ პარლამენტი, სახელმწიფო მეთაურის აპარატი თუ აეროპორტი. იქნებ რომელივე თვითმფრინავს ჩამოყვეს ჩემი შვილიო, მაგრამ მიყვა გაგრას მთელი აფხაზეთი. მომრავდნენ ძაძიანი და მომლოდინე დედები. ლოდინი ყველაზე ძნელია. ხან უიმედობა გიპყრობს, ხან ხვალინდელი დღის იმედი მაინც გიჩნდება. იქნებ ხვალ გამოჩნდეს. ადიცემულო ქალბატონებო და ბატონებო, წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის სახელით მსურს მადლობა გადაგიხადოთ ყველას. ხელისუფლების წარმომადგენლებს, უგზო-უკვლოდ დაკარგულთა ოჯახის წევრებს, ეკლესიის წარმომადგენლებს და ადგილობრივ პარტნიორებს, იმისათვის, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ უგზო-უკვლოდ დაკარგულთა საერთაშორისო დღეს. საქართველოში საქმიანობის დაწყების დღიდან წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტი ცდილობს ჰუმანიტარული მიდგომით შეამსუბუქოს ათასობით ადამიანის დანჯვა. რამდენი წელიწად არ უნდა გავიდეს, წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტი ყოველთვის გულმოდგინედ ეცლება უგზო-უკვლოდ დაკარგულ ადამიანებთან, მათ ახლობლებთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარებას. ბოლო 2 წლის განმავლობაში წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტი ხელს უწყობს ხელისუფლებას ორი საკოორდინაციო მექანიზმის შექმნაში, რომელიც ჰუმანიტარულ მიზანს წარმოადგენს უგზო-უკვლოდ დაკარგულთა ბედის გარკვევა. დიალოგი მონაწილე მხარეებს შორის მიმდინარეობს და ჩვენი მედი გვაქვს, რომ ოჯახები შეძლებენ კონკრეტული პასუხის მიღებას ახლობლების ბედის შესახებ. წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტმა ადგილობრივ პარტნიორებთან ერთად 2010 წელს დაიწყო მათთვის დახმარების გაწევა. ოჯახების უმრავლესობა, ვინც დღეს აქ არის, უკვე მიიღო მონაწილეობა ამ პროექტში და შეხვდა იმ ადამიანებს, ვინც ძალას არ იშურებს მათი პრობლემების მოგარებისათვის. სურს კიდევ ერთხელ პატივისცემა გამოვხატო იმ ოჯახების სიმტკიცისადმი, რომლებიც გაურკვევლობაში იმყოფებიან საყვარელი ადამიანების ბედის გამო. ოჯახების მიერ პასუხების გამოდინებული ძიება, მათი მცდელობა დავიწყებას არ მიესეს უგზო-უკვლოდ დაკარგულთა ხსოვნა, აღფრთოვანებას იწვევს. თქვენს უსტუმრებო გვინდა წარმოგიდგინოთ კიდევ ერთი მცირემეტრაჟიანი ფილმი. მართალია ფილმი რუსულ ენაზეა, მაგრამ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ საჭიროა ამ ფილმის, ასე ვთქვათ, წარმოდგენა თქვენთვის. Это открытая рана. Если мы когда-нибудь получим хорошие новости, рана заживет. Но пока она не может зажить. Если бы нам сказали, что они где-то погибли, если бы мы знали, где найти их косточки, мы могли бы скорбеть на их могилах. Но мы не знаем, где они, поэтому рана все еще открыта. Для нас это невыносимая пытка. Я думаю, что буду искать его до конца своих дней. Я считаю, мы должны знать, что произошло. Мы обязаны знать.
Самое тяжелое для меня не знать, что с ними случилось. Если бы я знала, что их арестовали, это было бы уже что-то. Если он умер, и мне отдали бы его тело, я могла бы ходить на его могилу в день Ид. Я хочу знать, живы ли они еще или умерли. Сейчас я ничего не знаю. Если бы я знал сейчас, что они умерли, я бы перестал их искать. Иногда мы продолжаем жить, пытаемся забыть или просто выжить, если можно так сказать. Но знаете, мы всегда чувствуем себя несчастными. Прошло уже 10 лет. Все эти годы я плачу над одеждой и фотографиями моего сына. У меня больше ничего не осталось в этом мире. Надежда давала мне силы, я думала, может сегодня, может завтра. Все это вопросы, на которые до сих пор нет ответа. Когда кто-то пропадает без вести, очень важно знать, когда, как, кто, где. Მეგობრებო, მე მინდა პირველ რიგში მოგისალმებით, აქ ძირითადად არის უცხო დაკარგულთა ოჯახის წევრები, მეგობრები, თანამგზავრები ადამიანები. მე მინდა ეკლესიის სამძიებრო გითხრათ, რაღაც პოლიტიკის ლოცვა კურთხევით, მე დღეს მომიცა უფლება, რადგან დღეს გერჩი ყოფილიყავი. დიდი ლოცვა მყარი ამ ორგანიზაციაზე, რომელიც მუშაობს ძალიან რთულ საკითხებზე, ძალიან კრიტიკულ საკითხებზე, ძალიან ფაქის საკითხებზე. მე მინდა დიდი მადლობა გადავხადო ბატონ ვლადიმერს, ყველა მსხვილ ადამიანს, ვინც თანამშრომლობა გაუწია ამ ჩვენს ტკივილს. ჩემთვის იყო ეს რაღაც იმედის მომცემი, ნუგეშის მომცემი, ძალიან დიდი სიტყვა, სიყვარული ჩანს ამ ორგანიზაციის მოქმედებაში. Არის სამაში ძალიან დიდი ქრისტიანული სათნოება, ძალიან დიდი ადამიანური მოვალეობა, პატრონოთ მიცვალებულის ნეშს, ღირსეული პატივი მივაგოთ მას, ნუგეში ვცეთ ოჯახის წევრებს, ვცეთ ინფორმაცია. ეს არის უდიდესი ქრისტიანული საქმიანობა და ეკლესია მიესალმება ამ ორგანიზაციის მოქმედებას. ის ადამიანები, ვინც უსახელოდ დაიკარგნენ, დაიღუპნენ, მორალესობა მათი მე მჯერა რომ გმირები არიან, ისინი სახელს არ ეძებდნენ, ისინი ქონებას არ ეძებდნენ ამ ბრძოლაში, ისინი მოხალისებად წავიდნენ სამშობლო სიყვარულით, წმენის სიყვარულით, ოპასის დასაცავად და მათი აღსასრულიც ასეთი არის. ჩვენი წყნარი არავინ არ იცის მათ შესახებ და ჩვენ ვეძებთ მათ საყვარელს, მათ სახელს, მათ გმირობას. თუმცა ვერფერს ყველაფერი იცის ძალიან კარგად. ერთმანეთს ხოლოს მათი სულები ერთმანეთს შეაყვავოს. ერთმა ანუგეშოს მათი ოჯახის წევრები, ერთმა ქნას ჩვენი ბოსი, ჩვენი მოფერებით, სიყვარულით, ჩვენი თანაგზნობით, ბავ გაერთიანდეს, გამთლიანდეს ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ხალხები. დიდი მაქს, რომ ყველაფერი კარგად იქნება, აღდგება საქართველოს უნახავს უარესიც, უფრო დიდი ხნით უნახავს ჩვენი ტერიტორიების დაკარგვა, ჩვენი სარწმუნოების შელახვა, ენის, მაგრამ ყველაფერს აქვს დასასრული და ამასაც ეგრევე დასასრული დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ყველანი დავუბრუნდებით ჩვენს მშობლიურ ეზოტარს, ჩვენს სახლებს, ჩვენს მიცვალებულ სახლებსაც და მოვიფერებით მათ და ძალიან დიდი იმედი მაქვს ღვთის და ჩემი ერის, ჩემი ხალხის დაბოცული და გახარებული ბრძანდებოდეთ, მინდა მიძინების დასასწაული, არიამობის დასასწაული მოგილოცოთ და გამოცეთ ჩვენი ეკლესიის ლოცვაკურთხევა, დაბოცული და გახარებული ბრძანდებოდეთ. დიდი მადლობა ყველას. ალან ვიცით, რომ დღეს მთელ საქართველოში 5 საათზე წუთიერი დუმილით მივაგებთ პატივს ზოლკო დაკარგულებს. მოდით ჩვენც მივაგოთ პატივი მათ. ჩვენი შვილები ხომ მათი გმირობის მაგალითზე სწავლობენ სამშობლო სიყვარულს და იმშვენებენ საქართველოს ღირსეულ მოქალაქეობას. კიდევ ერთხელ დიდება მათ უკვდავ სახელებს.
დიდი მადლობა ყველას დღეს აქ მოგზანებისთვის და აი ამ წუხილისა და ტკივილის გაზიარებისთვის, ოჯახებს, საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლებს, ხელისუფლებას, განსაკუთრებული მადლობა ქალაქ ფოთის მერიას. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ტკივილი შემსუბუქდება და მომავალ წელს ჩვენ ისევ შევიკრიბებით აქ. ჩემთვის ემოციური იყო შეხვედრა ადამიანებთან, რომელმაც ომის შედეგად საყვარელი ადამიანი დაკარგეს. მივხვდი, რომ ასეთ ადამიანებს სჭირდებათ თანადგომა, პატევის ძემა. ღრმა ტკივილებს მხოლოდ სიყვარულითა და ხსოვნით უშეახორცებ. მათ შექმნეს ისტორია, რაზეც ჩვენ ვდგავართ. ისინი ჩვენთვის გმირებზე დიდი გმირები არიან.